საუბრობთ თემაზე, რომელზეც მე ზუსტად მახსოვს, რომ ზუსტად პირველად იყო ეს, მე მაშინ დავიწყეთ საუბარი. ძალიან გულში მატკივრობდი და მე პრინციპში ახლა ძალიან ეს გულში მატკივრობა და ეს ყველაფერი ფონად გასდევს ამ ყველაფერს, მაგრამ თან მიხარია ის, რომ ყოველ წელს, ყოველ ნაბიჯზე, ყოველ ეტაპზე ფართოვდება და დიდდება და აგერ წელს საერთაშორისო ფორმატს კი მიეცა ამ ყველაფერს და ალბათ ამის შემქმნელი და ავტორიც დამეთანხმება. წარმოდგინოთ ჩვენი სტუმარი. გეტყვით მოკლედ, რა ხდება საქართველოში უკვე მესამე საავტორო სტუდიის ორგანიზებით კლასიკური გიტარის კონკურსი იმართება, მან უკვე საერთაშორისო ხასიათი მიიღო და მე მახსოვს დათო როგორ დაიმუქრა პირდაპირ ერთში საერთაშორისო გახდებაო ეს ყველაფერიო და ასე აგიხდა ყველაფერი. აი ზუსტად ასე აგიხდეთ ყველაფერი, იმიტომ რომ გახდა საერთაშორისო და თუ რა იგულისხმება ამ ყველაფერში, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გითხრათ ამ ყოველივეს შესახებ, რა თქმა უნდა ჩვენ სტუმრებთან ერთად. ასე რომ წარმოგიდგენთ მათ დავით ხოსტაშვილი, რომელიც გახლავთ სწორედ დამფუძნებელი ამ კონკურსის, ორგანიზატორი, დედა, мама, ყველაფერი ერთად, მოგესალმებით. ჩვენი სტუმარი, რომელიც გახლავთ ჩამოსული სომხეთიდან და გახლავთ ჟიურის წევრი, რამდენადაც ვიცით, ჰაკობ ჯაგაცბანიანი და ასევე ერთ-ერთი მონაწილე ალექსანდრე თიბილაშვილი. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. გმადლობთ, რომ ჩვენი სტუმრები ხართ და ალეკო მონაწილეობდა გასულ კონკურსებში. ჩვენ რამდენადაც ვიცით და ერთ-ერთი კომპოზიცია შეგვიძლია შევთავაზოთ ახლავე ჩვენს მსმენელს. დავროით პირდაპირ ეთერში და როგორც გითხარით უკვე მესამედ იმართება სამტორო სტუდიის ორგანიზებით კლასიკური გიტარის კონკურსი. ძალიან მოკლედ დათო, მოდი ბატონო დავით, მოდი მაინც დავიცოთ ხო? მსვენელი გველოდება ხაზე. გიჭირთ კონკურსს და ვიდრე გიჭირთ. გამარჯობა, მოგესალმებით, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. გამარჯობა. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ ტარდება საქართველოში და კერძოდ თბილისში გიტარის ამ შესანიშნავი საკრავის კონკურსი. ამ თუ ჩემი უსაყვარლესი საკრავია, ჩემი მე მყავს 4 ბიძა და აქედან ყველა, თითქმის ყველა, ნუ ერთი არა, არისო მაშინ თბილისში და არ ფლობს და დანარჩენები ფლობენ ამ საკრავს და ბავშვებიდან ჩამესვოდა ამ საკრავის ხანგები. უში. მაინტერესებს აი სად ჩატარდება ეს კონკურსი და თუ დასწრება როგორია? ყველაფერს გეთქვით. აი ახლა მოგისმინეთ ყოველდღებით, ჩვენ გვაქვს 20 წუთი საუბრისთვის და ამ ყველაფერს მოგიყვებით და კიდევ ბევრს აინტერესოს. გმადლობთ, რომ გვისმენთ და გვირეკავთ. მოდი დავიწყოთ თავიდან. დავით, ძალიან კარგად მახსოვს, როგორც გამარჯობა. ბატონო, ესე ყველაფერს გეთყვით აბსოლუტურად. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დაპატიჟებისთვის და ძალიან მიხარია, რომ თქვენთან ერთად დავიწყეთ პრაქტიკულად და შარშანას თქვენთან ერთად ვიყავით და ეხა წელსაც მოვედი და აგერ ვაანონსებთ კიდევ ერთხელ
ერთხელ ჩვენს კონკურს, რომელიც უკვე საერთაშორისო გახდა და მეც ძალიან მახარებს. ჩვენს. ხო და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პროგრესირებთ, ვიზრდებით, ინტერესი კლასიკური გიტარისადმი იზრდება და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი ძალიან კარგი არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ისევ კულტურის სამინისტროს, იმიტომ რომ ისევ აფინანსებს ჩვენს პროექტს, კონსერვატორიას, იმიტომ რომ ისევ ხარში გვიდგას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ხარში გვიდგას კიდე გვერდზე. ეს არის მუსიკის სახლი, ეს არის სიმფონიეტა, რომელიც თავის პრიზებს აწესებენ, ეს აი პრიზი არის მაგალითად, თვითონ სიმფონიეტა აირჩევს, რომელ მუსიკოსთან შეასრულებს ორკესტრი ნაწარმოებს. ეს ჩემი აზრით ძალიან დიდი საჩუქარი არის თითოეული გიტარისტისთვის, იმიტომ რომ ჩვენი გიტარისტები სამწუხაროდ არ არიან განებივრებული ორკესტრთან დაკვრით და ეს არის ჩემი აზრით ძალიან კარგი პრიზი. ასევე მინდა ვთქვა, რომ გაზრდილი არის საპრიზო ფონდი. პირველი პრემია 3000 ლარია, რაც უკვე კი არ არის ის საერთაშორისო, ეს არ არის როგორც საზღვარგარეთ არის ხოლმე დიდ კონკურსებზე, მაგრამ ნელ-ნელა მივდივართ იქ, ყველაფერი ეტაპობრივად ვითარდება. რა თქმა უნდა, ცნობადობა გაიზრდებოდა სამი წლის განმავლობაში ალბათ თვითონ კონკურსისაც, რადგანაც პირველი მახსოვს ძალიან ძნელი იყო, რომ ნულიდან იწყებ, არაფერი არ გაქვს და მიდიხარ და ყველგან გეკითხებია ვინ ხარ, რა გინდა და ახლა უკვე მესამეჯერ საერთაშორისო ხასიათით როცა მეცო, უკვე აღარ იქ ისე ძნელი აღარ იქნება ალბათ, ხო და უფრო მეტი ყურადღებაც იქნება შესაბამისად ეს წაისახა პრემიაზეც. დავით, საერთაშორისო მასშტაბებზე გავედით, უკვე თქვით, რაც ნიშნავს იმას, რომ მონაწილე ჟიურის წევრები სხვა ქვეყნებიდან ჩამოვიდნენ. აი პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ჩვენი კოლეგის ხარდაჭერა, ის არის ჟიურიში, იმიტომ რომ თუ საერთაშორისოა ცხადია, უნდა იყოს საერთაშორისო საზღვარგარეთიდანაც ჟიურის წევრი. შესაბამისად ყავს გიტარისტებს, რომლებიც არიან ჩამოსულები გერმანიიდან და სასოფხეთიდან და კი გვინდოდა ჩვენ უფრო მეტის მოწვევა, მეტის სურვილიც იყო. აი მაგალითად ეგვიპტელი გიტარისტი დაგვიკავშირდა, იმიტომ რომ ჩვენ მივაწოდეთ საელჩოების საშუალებით ყველა ჩვენ საელჩოს ინფორმაცია. ძალიან დიდი სურვილი იყო ჩამოსულიყო ადამიანი ისრაელიდან, მინსკიდან. ვერ შეძლო თქვენი ბიუჯეტი ამ ყველაფერს. მოხერხდა ეს, იმიტომ რომ იმდენად მცირე არის ჩვენი ბიუჯეტი, რომ ჩვენ უბრალოდ ის მინიმალური უზრუნველყოფა უნდა გაუკეთო ხო ადამიანს ჩამოსულიყო. რა თქმა უნდა, ელემენტარულად ხა გიტარისტები არ ვართ მდიდრები, რომ ეგრევე ბილეთი ვიყიდოთ. გიტარის გააჩნია. ხო, კლასიკურ გიტარას შევისწავლე. ხო და მოკლედ ასეთნაირად ეს რაც ხდება უკვე, რომ ჩამოსულები არიან გიტარისტები საზღვარგარეთიდან, უკვე ძალიან დიდი ნაბიჯია ჩემი აზრით და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მასშტაბებს აუცილებლად გავაკეთებ. მაშინ ჩვენც თუ მარ წარვადგენ კიდევ ერთხელ და გავაცნოთ ჩვენს მსმენელს, ვინ არის ჩვენც თუ მარ. რომელიც ერევნის კონსერვატორიის პედაგოგი გახლავთ, რამდენადაც იცით, რომელიც ჩაერთო ამ კონკურსში და ძალიან საინტერესო როგორ შეაფასებს საერთოდ. მოგესალმებით, დიდ დობრე უთრა დილამში დობრე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას მომბრძანებისათვის და კითხოთ პირველ რიგში თქვენი დაკავშირება როგორ მოხდა და მისთვის რას ნიშნავს აქ ჩამოსვლა, მე საქართველოს ჩამოსვლას კი არ გულისხმობ, არამედ აი კონკრეტულად. ბევრჯერ საქართველოს ნამყოფი როგორც ვთქვი. ამაზე არ არის საუბარი. Значит, спрашивают, как узнали нас, как узнали в нашем конкурсе, вы не первый раз в Грузии находитесь уже. Вот расскажите об этом пару слов. Да, во-первых, спасибо за приглашение, очень приятно вас видеть. Я с утра трудно просыпаться обычно, но я сегодня встал в 6 часов, чтобы подготовиться. К этому эфиру, да. И когда увидел вас, ваша интонация и ваша улыбка, вот меня спровоцировали как-то по-другому артистически. Спасибо за приглашение. У меня, если есть время, я предисловие маленькое, короткое скажу. Потому что Тбилиси для меня родной город в каком плане? Потому что ровно 30 лет тому назад мы когда начинали свои фестивали международные, тогда был тогда это было организовывать намного легче. Филармония нас поддерживала во всем. И остальные траты все она брала на себя. То есть нам тогда этого понятия спонсора не было. Все было оплачено. И мы целый вагон гитаристов на поезде после Еревана отъезжали сюда, в Тбилиси, и тот же состав, человек, наверное, 25-30. Не считая слушателей, которые приезжали туда, в Ереван, чтобы послушать этот фестиваль, а потом оттуда с нами уезжали в Тбилиси. Это был действительно праздник. В любом, вот,
по всем отношениям. Это был настоящая феста была для гитариста. Поэла мимартулебит иго диди зейм гитаристебит. Теперь организовать такое вот мероприятие, конкурс международный, это, по-моему, героизм. Нужно не деньги давать, а медаль надо давать. Нино. Диди гмироба сачиро я мисатис ром згавси рагат шаатаро да пули ки ара медлеби уна мисема да. Конечно, Нино не одна, я думаю, организовала. Вот Дато рядом сидит, члены жюри, Ваче, Тато, Важа Калантадзе. Нино, Важа Калантадзе, Давид Иванович, чему твала? Журисты. Надо низко поклониться тем людям, которые дали деньги. Ухрю, амадамиане псо, а себерум лемац пулит гадай хадис. Я понимаю, что это может быть не такое количество денег, которое надо было, но это тем не менее, это деньги. И спасибо всем, кто поддержал этот конкурс. Хабда жарис, мадлоба сухтис колас. Мартелия, джир патара из конкурса, сами целиса сурагац маграм. Гаркови, чем пасеба, вот че удзрия гагетос, чё стомар. Схоим, торм, конда ше садзлоба, мой смена конкурсанта, бистуис монацилы, бистуис разитвис, ай зугата, другори пония. Я все понимаю. Одно слово не понял. Переведи, если можешь. Да. У нас конкурс маленький, но все же какая-то оценка уже есть, как все идет, и каково мнение ваше насчет этого конкурса. Ну, я сейчас не буду слушателей грузить вот этими профессиональными фразами, которые вот то же самое, если с утра пораньше услышу, как инженер оценивает какой-то построенный дом. В основном все великолепно. Я вот на втором туре участникам всем сказал, по техническим там у нас графа, техника, музыка, звук, ошибки и так далее. По технике я всем поставил наивысший балл. Ага. Это не техники с мимартулебит колас магалише пасебас вацлево. Вот уровень очень высокий, но меня всего лишь волнует немного музыкальный вкус. Вкус музыкальные интерпретации. Одна магелепсо музыкалуры гемонеба, интерпретации из гемонеба. Чтобы это звучало по-новому, вы понимаете? Я всем рассказываю, привожу в пример. Это такое впечатление, как будто вот читаешь одну и ту же книгу. Рома гамовит зердегива цигни скитхо, оплот интерпретации сиахлезия саубарям шутховач. А можно прочитать книгу и пересказать совсем по-другому, иначе. Я сторонник этого, что не играть по 100 лет, по 150 лет, вот одно и то же, вот одно и то же. Жомар Даугар, ты эти деньги вестили с гамалобаши, и посрать, а халь даму где более бада, халь сейчас куда. Играющий как-то зомбируется, начинает играть так, как, например, рядом сидящий гранд-маэстро какой-то, да? Ну, это нормально. Просто на будущее я хотел, чтобы участники это бы учли. Мы молодцы, вы все робите ремес, вала пергай, то алисты на монателе обмал. Вот и чем с монателе стан гадавит. Чем с монателе стан? Александр Старомельц, беги сяти с тумари. Я рейт хел опила дам, но когда ты свац ухев тхолме, и ти тховнит. И кинем цоц хват, чего и срулу композиция. Я же им тховаш, ты гивет хов на гой кинеба, Александр. Ты ваш игат ухев. Мы витку има срац, шен гиндар от камагра мари тху им, и том рома маса адрат кому да и тершвер дали. Ты гаса гибет дила, да, и сет формаши, и зелбат и тебе, али, после того, что он да их оскар. Александр, рамден, укое, ано, сами вы цели, как монатили опас, хо, туори, ага, сами вы цели. Да, укое, мы гоня гарне рюло, погаргайло. Уфру наклево, сад. То, рага, ты традицию либо на цели кахты. Карги, сейчас вам взят, веки сачи, цагаргайло, да гисмент. Здравствуйте, гусь рулеп, чайру гуйтра. Ще гусь рулеп, париосис, мелодия замбас. Гисмент. Ես գիտար գադարած կեղա, առա կլասիկ որից խոբիտ ավունդա, ամնացարմոյուս խաները թունդա, թուրա թունդա, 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 այս վիգուլ ես կմի անուխ, ամնացարմոյուս չիրդեպ ասե,
ძალიან ლამაზი ნაწარმოები ხსენდიან. Я вот вам говорил, на радио играть в прямом эфире намного труднее несколько раз, чем по телевидению. Радиоში პირდაპირ ეთერში დაკრა ბევრად რთულია ვიდრე ტელევიზიაში, ну ალბათ გულისხმობს იმას, რომ თვალიც რაღაცა გართობს და თვალი არ გართობს და შესაბამისად მხოლოდ ხმა. Მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ და მე როგორც მივხვდით ჩემი დამოკიდებულებას არ ითვლება მაინც ადულაც შესაძლებლობა წარმოება საკმაოდ რთული შესაძლებელია და ამიტომაც თქვენს გამბედაობასაც მივესალმები რომ ასე არაირჩიეთ რაღაც ძალიან მარტივი რა თქმა უნდა დავით დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ ეხა კონკრეტულად უკვე დღევანდელ დღეს და მომავალ კონცერტებს ყველაზე რთული ტური დადგა ხო ეს ისეთი ჩვენ გვაქვს დაყოფილი ტურები ასეთნაირად პირველ ტურში იყო ძველებური მუსიკა მეორე ტურში კლასიციზმი კლასიკური მუსიკა ეს გაგიმგაგები ბარიოსი ტარეკა მაგალითად ესეთი ნაწარმოებები რომლებიც არის მე-18-19 საუკუნე და ეხლა მესამე ტურში უკვე თანამედროვე მუსიკა არის ასეთნაირად გვაქვს დაყოფილი და საკმაოდ რთული ტური არის და პრაქტიკულად გადამწყვეტი ფინალია ასე ვთქვათ და მე მინდა ყველა დაუპატიჟო ყველა ვისაც უყვარს კლასიკური მუსიკა ყველა ვისაც მოსწონს ეს ინსტრუმენტი მინდა გითხრათ რომ ჩვენ არ ვართ განებივრებული კლასიკური გიტარის კონცერტებით ძალიან ძალიან იშვიათად არის ძალიან ამიტომ ვისაც სურვილი აქვს და ვისაც ენატრება ეს ინსტრუმენტი მოვიდნენ დღეს კონსერვატორიის მცირე დარბაზში 7 საათზე 7 საათზე ძალიან გაგვიხარდება თუ გაივსება ჩვენი დარბაზი და შემდგომ როგორ ვითარდება მოვლენები ამის შემდეგ ამის შემდეგ კვირას გვაქვს უკვე გალა კონცერტი სადაც გამოვლინდება გამარჯვებული მოხდება დაჯილდოება და ასევე ჩატარდება ძალიან კარგი კონცერტი უკვე დაწყნარებული იქნებიან მუსიკოსები რომ კონკურსი დასრულებულია და მე მგონი ყველაზე კარგი კონცერტი ეგ არა საკონკურსოთ რა თქმა უნდა რომელიც ცოტა რაღაცნაირად ზღუდავს ხოლმე ნერვიულს დავით საათზე არის კვირასაც იგივე მცირე დარბაზში 7 საათზე 7 საათზე ოღონდ შემოსდილას გირა გაქვთ გამარჯვებულების გასაგებად რა Я ничего не понял, Боже. Да, надо мне позаниматься. Чё здесь думали, агнишнас, что Давидис дикция упро чудия, ведрем царапша, так надо. Ведь ჩვენი цанყვანი сам შემთხვევაში ლანა იგულისხმება, რადგანაც ლანა როდესაც ქართულად ლაპარაკობს, მას ყველაფერი ესმის, როგორც უკვე აღნიშნეს. Э, მუსიკასავით არის, მუსიკასავით მესმის, მუსიკის ენაზე მესმის, მისი საუბარი. კარგი, კონკურს დაუბრუნდეთ ისევ, ანუ 3 წელი გავიდა უკვე, შესაბამისად გარკვეული რაღაც ცვლილებები იყო, რაღაცები შეცვალეთ, რაღაცები დატოვეთ. რა სახეცვლილება განიცადა თავად კონკურსმა და ხომ ფიქრობთ კიდე რაღაცების შეცვლა არსობრივად უფრო გარდა იმისა რომ ძალიან გაგვიხარდა რომ ცოტა უფრო მეტი ყურადღება მიექცა და ნუ არა ისე მაგრამ ცოტა მეტი პრიზიც არის თქვა გარდა ამისა შიგნით შინ არსობრივად ხო არ შეცვალეთ თქვა გამოცდილებით რომ ეს ამან არის ვარ და მოხსნათ აღარ გვინდა ეს ნომინაცია თუნდაც პროგრამაში ესე იგი ერთადერთი რაც ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის რომ ჩვენ შეგვენარჩუნებინა ეს საერთაშორისო პროფესიონალური დონე ჩვენ ქონდა შემოთავაზებები თხოვნები რომ იმისათვის რომ უფრო მეტ მუსიკოს მიიღო მონაწილე და გაგვემარტივებინა პროგრამა. მაგრამ იმისათვის რომ ჩვენი კონკურსანტები, ჩვენმა კონკურსანტებმა რომ შეძლონ მაგალითად საერთაშორისო კონკურსებზე მონაწილეობის მიღება, კონდეთ მოწვევების შემდეგ საზღვარგარეთიდან და ასე შემდეგ, აუცილებელია შენარჩუნება აი ამ პროფესიონალური დონისა. ამიტომ ჩვენ იძულებული გავხდით კი გასაგებია, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ აი ეს პროფესიონალური დონე პროგრამაში. ანუ ჩვენ სპეციალურად არ გავამარტივეთ პროგრამა იმისათვის რომ უფრო მეტი მოთხოვნილება იყოს პროფესიონალიზმზე და უფრო მეტი მეტად განვითარდნენ მუსიკოსები. იმიტომ რომ იოლი დასაკრავი რაც არის, ახლა გასაგებია შეიძლება უფრო მეც მიიღო მონაწილეობა, მაგრამ მე შეიძლება ცალკე კონკურსი შედგეს ისეთი მუსიკოსებისთვის, ვინც დაუშვათ ახლა სწავლობს და უფრო მარტივი პროგრამა უნდა, მაგრამ მიმაჩნია რომ აი ეს დონე აუცილებლად შესანარჩუნებელია. ხომარ გიდევნებია დავით თვალყური, შეიძლება არ ყოფილ ხარ, მაგრამ ან ჩანაწერები გინახავს სხვა ქვეყნებში მსგავსი კონკურსები როგორ მიმდინარეობს ხოლმე და რამდენად ძალიან უკარნო არც ძალიან მე მინდა ვთქვა რომ ერთადერთი რაც განსხვავება არის ეს არის მონაწილეების რაოდენობა იმიტომ რომ სხვა საერთაშორისო კონკურსებზე უბრალოდ ძალიან მეტნი ჩვენ ახლები ვართ ეხლა და პირველი არის საერთაშორისო მაქსიმალურად მიოცხვათა შორის იყო ესეთი მომენტი რომ როდესაც დაანონსდა ჩვენი აი ეს კონცერტები უკვე რომ Facebook-ზე დაიდო ეგ რაღაც ინფორმაციები, შემდეგ გამოჩნდა რომ ჩვენ არ გქონდა ეს ინფორმაცია, გამოთქვეს სურვილი რომ ჩამოვიდოდითო. ამიტომ მე ვფიქრობ რომ გაისათ ჩვენ აუცილებლად გავაფართოვებთ უკვე საინფორმაციო არეალს, იმისათვის რომ ყველა გიტარისტმა მიიღოს ეს ინფორმაცია რომ აქ ტარდება კონკურსი და ჩვენ დავეხმარებით მათ რომ აქ ჩამოვიდნენ და მიიღონ მონაწილეობა. ანუ გავზარდოთ უკვე
უკვე მონაწილეების რაოდენობა. გასაგებია. ძალიან კარგი, პრინციპში ზღაკლი ამ კონკურსს, მხოლოდ მონაწილეების რაოდენობის გაზრდა და დანარჩენი ყველანაირ მოთხოვნას აკმაყოფილებს. და აქტივობა მინდა, ასევე აქტივობა მინდა გიტარისტებისგანაც და მათი გულშემატკივრებისგანაც, იმიტომ რომ თუ გვინდა ჩვენ რომ კლასიკური გიტარა განვითარდეს, თუ გვინდა რომ ეს დარგი, რომელიც ერთ დროს ძალიან მაღალ დონეზე იყო და რაღაც სირთულეების გამო პერიოდი იყო ჩავარდნის. ჩვენ ამ სირთულეებზე კი ჩავარდნის პერიოდი, იმისათვის რომ ეს ამოუწიოთ და ეს ისევ დაუბრუნდეს ძველ დონეს, ამისათვის საჭიროა აქტიურობა როგორც გიტარისტების, ასევე მსმენელის. კი ბატონო. დიდი მადლობა და არ გეწყინებათ, იმედია ჯერ ალექსანდრეს უსურებ წარმატებას კონკრეტულად ამ ამბავში და ხვალ ზეგდა როგორც როცა იქნება საერთოდ გამოვლენა საერთოდ კვირას კონცერტზე რა თქმა უნდა და თქვენ გისურვებთ კიდევ ძალიან დიდ წარმატებას და რა თავარია გისურვებთ აი წინსვლის არ შეჩერებას, თუნდაც მცირედით, მაგრამ ყოველთვის ჯობს რომ ცოტა მაინც მოიმატოს, ცოტა მაინც უფრო მეტი გახდეს მონაწილეც, ბიუჯეტის ფონდიც, ყველაფერი, ყველაფერი რომ არ გაჩერდეს თავარია. პატარა ნამიჯები ხედავთ ჩვენ, ოღონდ წინვია რო ეს არის. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი ხარდაჭერით, თქვენი ხარდაჭერით. ჩვენ ყოველთვის გულშემატკივრობთ და თქვენ ამებს ჩვენს მენას ყოველთვის გავაგებინებთ. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს დავით ხოსიტაშვილი, ასევე ბატონი ჰაკობ ჯაგაცპანიანი და ალექსანდრე თიბილაშვილი, რომელიც მუსიკალური შესრულებით დაასრულებს ჩვენს გადაცემას. დიდი მადლობა. Спасибо вам большое. Большое спасибо вам. Спасибо за приглашение. С удовольствием приезжаю каждый раз в мой родной город Тбилиси. Дима, спасибо, что вы были с нами.